დღეს 22 ნოემბერს მწერალთა სახლში იმართება ქართველი მწერლისა და კინოდრამატურგის ერლო მახვლედიანის 90 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ლიტერატურული კონკურსის გამარჯვებულთა დაჯილდოება. ამ უაღრესად საინტერესო ღონისძიებისა და მისი მნიშვნელობის შესახებ დეტალურად მწერალთა სახლის საგანმანათლებლო და ლიტერატურული პროგრამების მენეჯერთან ნინო ბეკიშვილთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც უკვე პირდაპირ ეთერში ხაზეა. ქალბატონო ნინო, გესმით ჩვენი ხმა? დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ და მადლობა, რომ გამონახეთ დრო პირველ რიგში. მადლობა თქვენ. ქალბატონო ნინო, პირველ რიგში მინდა გკითხოთ კონკურსის შესახებ, რომელიც სრულიად განსაკუთრებული და გამორჩეული მწერლის, კინოდრამატურგის ერლო მახვლედიანის სახელს ატარებს. მოგვიყევით აღნიშნული ლიტერატურული კონკურსის შესახებ და მისი შექმნის მთავარი წინაპირობაც, რომ გაგვიზიაროთ. ეს კონკურსი შეიქმნა ხუთი წლის წინ მწერალთა სახლში და ცნობილი და ჩვენთვის საყვარელი მწერლების იუბილეებისადმი ყოველთვის გვაქვს ესე უფროსკლასელთა კონკურსები და წელს არის ერლო მახვლედიანის იუბილეისადმი მიძღვნილი. პირველად ეს კონკურსი ვახუშტი გოდატიშვილის იუბილეს მიუძღვენით და მაშინ ბავშვებს შევთავაზეთ, რომ დაეწერათ ჩემი წუთი სოფელის, ვახუშტის ჩემი წუთი სოფელის შესახებ ესეები. ეს იყო ერთგვარი ექსპერიმენტი, იმიტომ რომ ეს არ არის სასწავლო პროგრამაში შესული ტექსტი და გვაინტერესებდა, როგორ შეძლებდნენ მოსწავლეები მის ინტერპრეტირებას, რამდენი თემა შემოვიდოდა და ასე შემდეგ. იცით არის, ეს კონკურსი ყოველთვის რაღაცნაირად დიდი ინტერესით ხასიათდება მოსწავლეების მხრიდან. ხო, კიდე რა მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის განსაკუთრებული იყო ჰაინრიხ ბიოლის იუბილესადმი მიძღვნილი კონკურსი, რომელიც დაუმართეთ ბიოლის ფონდთან ერთად. ეს იმიტომ, რომ ამ შემთხვევაში უცხოელი წერლის შესახებ წერეს ესეები და იქაც საკმაოდ ბევრი თემა შემოვიდა. წელს ერლომის იუბილეა და ამიტომ მიუძღვანით ერლომს. დიახ, როდესაც ერლო მახვლედიანის სახელობის ლიტერატურულ კონკურსებს საუბრობთ, არ შეიძლება არ გავიხსენოთ ეს სრულიად გამორჩეული და განსაკუთრებული პიროვნება, რომელმაც მართლაც განსხვავებული სამყარო შექმნა ქართულ ლიტერატურაში და ძალიან დიდი კვალი დატოვა. და ალბათ სიმბოლურია, ხო, ხვალ 23 ნოემბერს შეუსრულდებოდა 90 წელი და ეს ინიციატივაც ალბათ ამას დაუკავშირეთ, რომ ეს ამ ტიპის კონკურსი ჩვენთან მწერალთა სახლში ყოველთვის იუბილეს მიძღვნება. რა თქმა უნდა, ერლო მახვლედიანი სრულიად გამორჩეული მოვლენა არის ქართულ ლიტერატურაში, იმიტომ რომ მან რაღაცნაირად თავისებური ჟანრიც კი შექმნა. რა ჟანრის ნაწარმოებია ვანო და ნიკო, ხო? არის იმავი. თუმცა ეს არის სრულიად თანამედროვე, ახალი ფორმის იგავი. ძალიან მარტივად მოწოდებული, ასე ვთქვათ, ცხოვრებისეული სიბრძნე. ძალიან მინდა ისეთ აღნიშნა, რომ ერლო მახვლედიანის ვანო და ნიკო ჯერ კიდევ საბჭოთა დროს ითარგმნებოდა მსოფლიო სხვადასხვა ენებზე და ერთ-ერთი ის ნაწარმოებია ქართული ტექსტია, რომელიც ძალიან ბევრ ენაზეა თარგმნილი. ერლომს უფრო მეტად თავიდან იცნობდა როგორც არაჩვეულებრივ სცენარის. ხო, და მან ეს ვანო და ნიკო გამოაქვეყნა, შემდეგ ისევ კინოში მუშაობდა და ძალიან დიდხანს, ესე 90-იან წლებამდე მხატვრული ტექსტი არ გამოუქვეყნებია და შემდეგ იყო ის მისი დიდი რომანი კოღო ქალაქში. კოღო ქალაქში, დიახ. საინტერესო ასაკობრივი შეიძლებათ გაჭიროებოდათ ამ ტექსტის ინტერპრეტირება. იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეული ტექსტები, იმ ტიპის ტექსტები, რომელსაც ვთქვათ მოსწავლეები სწავლობენ, განიხილავენ, მუშაობენ, სრულიად განსხვავებული ახალ დამთანხმებით. თუმცა ესე არ მოხდა, 75 თემა შემოვიდა და რაც ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ
ეს კონკურსი არ არის მხოლოდ თბილისელი ბავშვებისთვის, მთელი საქართველოს სკოლებს მოიცავს. ძალიან საინტერესოა იმაზე დაკვირვება, როგორ ვთქვათ, მუშაობენ ბავშვები თავიანთ მასწავლებლებთან, მასწავლებლები ეხმარებიან, ხანდახან მშობლები არიან ჩართული. თუმცა აი უმეტესწილად რაც შემოდის ეს ესეები, როგორც წესი არის ბავშვების დაწერილი, ეტყობა ეს ბავშვური ხედვა, რაღაც ძალიან გულწრფელი, საინტერესო წერენ საკუთარ ემოციებზე, საკუთარ გამოცდილებებზე. ყველაზე საწყენი ჩვენთვის არის ის, რომ რაღაცნაირად გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ სამი პრემია და მეც ვერ ვაჯილდოვებთ. თუმცა მომავალ წელს ალბათ ვეცდებით, რომ აი ეს პრემიების რაოდენობა გავზარდოთ და ვთქვათ, შეიძლება ბავშვებს შესთავაზო პრემიის სახით რაღაცა ვორკშოპების ჩატარება მწერალთა სახლში, ჩამოყვანა მათი. Ну, ეს ყველაფერი სამომავლო ამბავია. კი ბატონო, დაასრულეთ, კი ბატონო. ჯერჯერობით ყავს სამი, ამჯერად უფრო სწორედ ყავს სამი გამარჯვებული, რომლებიც სამივე საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან არის. ძალიან საინტერესო, ცოცხალი, აი ეს ინდივიდუალობით გამორჩეული ესეები ამოვარჩიეთ. რთული იყო ეს 75-დან, ეხა სამის ამორჩევა. ეს უნდა მეკითხა, შესაფასებლად რა კრიტერიუმები იყო განსაზღვრული? აი მაგალითად რამდენ გვერდიანი უნდა ყოფილიყო მაგალითად საკონკურსო ნაწარმოები? მაქსიმუმი უნდა ყოფილიყო 1000 სიტყვა. ნუ 3-4 გვერდის ფარგლებში. ესე იგი შეფასების კრიტერიუმები იყო უპირველესად, ნუ საკითხთან შესაბამისობა, შემდეგ ორიგინალური მიდგომა და აზროვნება, ენობრივი გამართულობა, რა თქმა უნდა. აი ეს სამი კრიტერიუმი ჰქონდა. ამისთვის სპეციალურად არავინ არავის ვიწვევთ ხოლმე მწერალთა სახლის თანამშრომლები ვაფასებ. მე ფილოლოგი ვარ, ვასო გულეური, ჟიურის წევრად. ვასო გულეური არის ცნობილი საბავშვო მწერალი, ვასოს მეგონი წარდგენა არ ჩერდება, ერთ-ერთი ჟიურის წევრი. და ლელა შუბითიძე, ლელა პროფესიით ისტორიკოსია, მაგრამ ძალიან დიდი ხანია მუშაობს კულტურის მენეჯმენტში და ძალიან კარგად იცის ლიტერატურა, მწერალთა სახლის დირექტორის პირველი მოადგილე ამჟამად. და ჩვენ სამმა დავიკითხეთ ეს თემები, იმშელეთ, შევაფასეთ და გამოვარჩიეთ სამი საუკეთესო. საინტერესო ასევე, რამდენად დიდი იყო მოზარდთა ინტერესი საკონკურსო პერიოდში? ნამდვილად დიდი იყო ინტერესი, იმიტომ რომ შემოვიდა 75 თემა, რაც ესე რაც მოგეხსენებათ, ახლა ცოტა არ არის ისეთი, იცით, მაინც სპეციფიური მწერალია ერლო მახვედიანი, ეს არ არის აი ვთქვათ ილია ჭავჭავაძე ან ვაჟა ფშაველო, რომელსაც ვთქვათ ბავშვები იცნობენ, სკოლაში სწავლობენ რაღაც, ამისთვის თალკე უნდა მოეძებია და ტექსტები თალკე წაეკითხათ, ემუშავათ და ფიქრობთ, რომ დიდი ინტერესის გამომხატველია 75 ესე რაც ჩვენ მივიღეთ. ესეც საინტერესოა, აი მათი ნაშრომებით თუ ვიმსჯელებთ, შეიძლება ითქვას, რომ მოდის ძალიან საინტერესო ავტორთა ახალი თაობა, აი მაინც ამჭრილშიც თუ შეიძლება რომ ვიმსჯელოთ. იცით რა არის? კი, ეს შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ მაგალითად წერალთა სახლის კონკურსის წინა კონკურსის გამარჯვებულები დღეს უკვე სტუდენტები არიან, რაღაცნაირად რამდენიმე მედიაში წერს, რამდენიმე პროფესიად ლიტერატურა აირჩია და სწავლობენ და რაღაცნაირად ინარჩუნებენ ჩვენთან წერალთა სახლთან ურთიერთობას, ვთქვათ, მონაწილეობენ ჩვენ სხვა კონკურსებში. იცით რა არის? ამ თემას წერენ მხოლოდ და მხოლოდ ლიტერატურით დაინტერესებული ბავშვები. ეს მაინც სპეციფიური ამბავია, წერის სიყვარული, წერლობის სიყვარული. მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როცა დღევანდელი ახალ მოსწავლეების და ახალგაზრდების ასე ვთქვათ მზერა
თითქოს სხვა არამისკენ არის, ხო? მიტრეკილია ეს ვიდეო. არტები, თუმცა ამხრივაც მწერალთა სახლში ჩვენ კონკურსები, ვთქვათ, ერთი საინტერესო კონკურსი გვაქვს ესეთი, სადაც ბავშვები ვიდეოებს წერენ და ერთმანეთს წიგნებს ურჩევენ. იმიტომ რომ შევცადეთ, რომ ასე ვთქვათ, მოვრგებოდით აი ამ თანამედროვე გამოწვევებს. ხო, ამის გმა მინდოდა. საკონკურსო ჯილდოს შესახებაც თუ შეგიძლიათ ორიოდე სიტყვით გვიამბოთ? აი, იცითია, ხო, საკონკურსო ჯილდო არის წიგნების მაღაზია ბიბლუსის ვაუჩერი. 500 ლარიანი პირველი პრემიისთვის, 300 ლარიანი და 200 ლარიანი მესამე პრემიისთვის. და დღეს გამართება მოკლედ დაჯილდოვება ლიტერატურის კონკურსში. მინდა ვთქვა, რომ დღეს დაჯილდოვებაზე ყავს ძალიან საინტერესო ლექტორი მოწვეული, ეს არის ლიტერატურის ცოდნე გია არგანაშვილი, რომელიც იყო ერლომის მოსწავლე და მისი უახლოესი მეგობარი და მისი შემოქმედების მკვლევარი, ძალიან ახლობელი ადამიანი ერლომის, და გვექნება 3 საათზე კია არგანაშვილის ლექცია დაჯილდოვებასთან ერთად ერლომ ახვლედიანის შესახებ. დასწრება თავისუფალია, ყველას შეუძლია მოვიდეს. მე ვფიქრობ, ასეთი ტიპის ლიტერატურული კონკურსები, წახალისებები არის ძალიან დიდი და კარგი შესაძლებლობა მოზარდებისთვის და აუცილებლად უნდა გამოიყენონ ყოველთვის, ასე მგონია. რადიო, დიდი მადლობა ქალბატონო ნინო გადაცემაში მონაწილეობისთვის, დაგემშვიდობებით და წარმატებას ვუსურვებ თითოეულ კონკურსანს დღევანდელ დაჯილდოებაზე. რადიო მსმენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ მწერალთა სახლის საგანმანათლებლო და ლიტერატურული პროგრამების მენეჯერი ნინო ბექიშვილი და ვსაუბრობდით დღეს 22 ნოემბერს მწერალთა სახლში ქართველი მწერლისა და კინოდრამატურგის ერლო მახვლედიანის 90 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ლიტერატურული კონკურსის გამარჯვებულთა დაჯილდოების შესახებ.